32 წელი გავიდა იმ დღიდან დღევანდელ დღემდე წუხ ვარ წუხოლა რომ ეს არ უნდა მომختارიყო ეს დღე არავინ არ უნდა დაივიწყოს გამომდინარე იქიდან რომ მოიპოვეს გარკვეული თავისუფლება უზიარებ ყველა იმ ადამიანს ამ დღეს და ვფიქრობ რომ დღე და დღე მოვა ის დღე რომ ყველაფერი მოხდება ისე როგორც ქართველებს უნდა 9 აპრილი ჩვენი ქვეყნისათვის ისე როგორც ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქისათვის არის კივნეული დღე რამე თუ ამ დღეს ჩვენმა გმირებმა თავის შესწირეს ქვეყნის თავისუფლებას მე მინდა სამძიმარი უთხრა თითოეულ მათ ოჯახს სრულიად საქართველოს რამე თუ ამ გმირებმა თავი გაწირეს ქვეყნისათვის სამშობლოსათვის თავისუფლებისათვის 9 აპრილი საქართველოს უახლეს ისტორიისთვის განსაკუთრებული თარიღი არის ეს ის ნიშანია და ის სიმბოლოა როდესაც შიშველი ხელებით ქართველი არის დაუპირისპირდა უზარმაზარ იმპერიას თავისუფლების იდეისთვის დანაკლისი ჰქონდა და დიდება მათ სულებს ვინც იმ 9 აპრილს დაიღუპა და არამარტო 9 აპრილს იმ გმირებს ვინც საქართველოს დამოუკიდებლობას შეეწირა მაგრამ ამან მოიუტანა საქართველოს თავისუფლება